მოდით გავაკეთოთ ეს ფილტრი. მე მივეკუთვნები იმ ადამიანების კატეგორიას, ვისაც პანიკურად ეშინია საერთოდ თმებთან რადიკალური გადაწყვეტილებების მიღება. მაგრამ ნახეთ, ძალიან მომიხდა. სხვისი არ ვიცი და ანუ ცუდი არ არის. მეხუთე. იყოს, ნახოთ. ნახოთ. მეცხრე. არც ეს არ არის ცუდი, იყოს მეოთხე. თითქოს რაღაცა მოუხდა ჩემს სახეს, მაგრამ ნახოთ. ნუ აი ისეთი ათიანი რომ ბეჭედი გამწვრა. მოდი დავაყენოთ მეათეზე, იმიტომ რომ ნუ ძალიან არ მიხდება. რა თქმა უნდა, ეხლა ესეც არ მიხდება. არც ისინი მაკვდებოდა ეხლა რო გითხრათ, მაგრამ ეს ხო საერთოდ კატასტროფა. ცუდი არ მგონია, ანუ აი ის რაღაცა გაურკვეველ ფერებთან შედარებით ეს დამაკვდა. მოდი იყოს მეშვიდე. ანუ აი ესეთი თავით სად გინდა გახვიდე? ანუ მე ჩემნაირი ადამიანები ასეთი ფერის თავით ვერ დავდივართ, იმიტომ რომ ძირითადად უფრო შავი, წაბლისფერი ესეთ ფერებზე ვარ და აი ეს ფერი უკვე ჩემთვის არის რაღაცა ბომბი. მაგრამ მომწონს. ანუ ჩემი სტილის გოგოებისთვის არ არის ეს ფერი, მაგრამ მომწონს. იყოს მესამე. ნახოთ. ხო, ნუ მგონია რომ ნეიტრალური ფერია. ჩემთვის არ არის ძალიან ისეთი უვირა ფერი მატევს, ჩვეულებრივი ფერი. აი მე ოღონდ არ იყოს რაღაც ანუ ნახეთ, აი არ ვიცი რა დავამატო, მაგრამ მოდი ვერაფერს ვერ დავამატებ და დაგემშვიდობებით. მადლობა..